გვქონდა დავალება ქილის გახსნაზე. აი ახლა კი აი ამ საწრუპით უნდა დალიოთ ძვენი ბოლომდე. და აზრი საწრუპი ძალიან ხმაურია, მით უმეტეს თუ ბოლომდე სვამ სასმელს. დედა გამუდმებით მეუნება კაფეში ნუ ხრუპუნობო, ეს უხამსობაა. ის ვინც ყველაზე უხმაუროდ დალევს სასმელს, ის გაიმარჯვებს. ამჯერად მე ვიქნები პირველი. რა პრობლემაა? დაიწყე. და მე ხმაურს გავზომავ. შენი შედეგია 83. ისე ხმამაღლა ხრუპუნებ, რომ ქალაქის მეორე მხარეს ისმოდა. ფიქრობ, შენ უკეთ გამოგივა? რა თქმა უნდა, მე ვაპირებ, რომ უხმაუროდ დავლიო. მიდი დაგვიმტკიცე. ერთი წამით მოწყობილობას ჩავრთავ და შეგიძლია დაიწყოთ. ალისას შედეგია 96 დეციბელი. შენ თქვი რომ ჩუმად დალევდი. კარგი რა, საერთოდ არ ისმოდა ჩემი ხმა. ხმაურის გამზომის სხვა რამეს ამბობს. მიდი ამელკა, შენი ჯერია. შენი შედეგია 79 დეციბელი. ეს როგორ გააკეთე? ეხლა როცა სამივე ჭიქაც არილე, შემიძლია გამარჯვებული გამოვაცხადო და ეს ამელკაა.